Kamushabis bolos chuan isavu brundabit qepshizis kuchas sadats randomime saatis in erosi qitsmarishuli gardatsruli ipoves nika molodinashvili mushaobs shemtkhovis adgelze daispirda per etershi gvartoba nika khom ar aris raime akhali detali tsnobili da gadaasones tu ara gardatsruli uga prozektorashi Aratam შეიძლება ითქვას რომ შემთხვევის ადგილზე მდგომარეობა კვლავ უცვლელია ამ დრომდე თქვენ კადრში ხედავთ რომ პოლიციის თანამშრომლები ასევე ექსპერტ კრიმინალისტები ავტოფარეხის ტერიტორიაზე იმყოფებიან და განაგრძობენ საკუთარ თავიანთ სამუშაოს მათ შორის დაქტილოსკოპიურ და სხვადასხვა მიმართულებით საექსპერტო სამუშაოებს რაც შეეხება შემთხვევის ადგილს ის ამ დრომდე შემოფარგლული არის ყვითელი ლენტით მე შეგახსენებთ რომ ეროსი კიწმარიშვილი ცხედარი ყიფშიძის ქუჩის 13 ნომერში ამ კორპუსის ავტოფარეხში დაახლოებით 5 საათისთვის კორპუსის დაცვის თანამშრომელმა აღმოაჩინა გავრცელებული ინფორმაციით ეროსი კიწმარიშვილს ერთი ტყვია აქვს თავში ნასროლი ამ დროისთვის არსებობს ერთადერთი ვერსია რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს და ამ ვერსიის თანახმად ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე 115 მუხლით არის აღძრული, რაც ითვალისწინებს თვითმკვლელობამდე მიყვანას. გარდა ამისა, აქ იმყოფებიან ეროსი კიწმარიშვილის როგორც მეგობრები, ასევე ნაცნობები, ახლობლები, ოჯახის წევრები. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ საცხოვრებელ ბინაში იმყოფება ასევე იაკი კიწმარიშვილი, რომელიც გარდაცვალების ცნობის გავრცელების შემდეგ მალევე მოვიდა შემთხვევის ადგილზე და მას ჰქონდა მცდელობა, რომ შესულიყო ის ავტოფარეხის ტერიტორიაზე, თუმცა იმის გამო, რომ შემთხვევის ადგილზე საექსპერტო სამუშაოები მიმდინარეობს, გარდაცვლილის მეუღლეს არ მიეცა შესაძლებლობა, რომ შემთხვევის ადგილზე უშუალოდ ჩასულიყო, რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას თვითმკვლელობასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მეგობრების დიდ ნაწილს ამ ინფორმაციის არჯერა, ზოგიერთმა მეგობარმა განაცხადა, რომ ის უახლოეს პერიოდში აპირებდა ტელეკომპანიის შექმნას და სამოქალაქო სექტორში ჩართვას. მადლობს ნიკა, ეს იყო ნიკა მოლოდინაშვილი და პირდაპირი ჩართვა ყიფშიძის ქუჩიდან, სადაც რამდენიმე საათის წინ ეროსი კიწმარიშვილი გარდაცვლილი იპოვეს.